სამათხი არის ანუ დაფიქსირება, შთანთქმა, ნიშნავს მედიტაციური კონცენტრაციის უმაღლეს ხარისხს, რომელსაც წინ უძღვის დხიანა. ეს არის გონებითი ხედვა, ინტუიციური ხედვა, ჭვრეტა, კონცენტრაციის პროცესი, რომლის შედეგადაც სხეულის ყველა შინაგანი რესურსი მობილიზებულია. მისი მიზანია გონების ფიქრებისგან გაწმენდა, შინაგანი სამყაროში ჩაძირვა. ყველა სულს თავისი დანიშნულება აქვს. ჩვენ მოვდივართ აქ გარკვეული მიზნებით. ყველას თავისი გზა აქვს ამ ცხოვრებაში. ყველა გავდივართ იმ გამოცდილებას, რომელიც უნდა გავიაროთ. შეიძლება წინა განსხეულებაში სულმა ბევრი რამ გამოცადა და ეს განსხეულება ხდება მისთვის დამასრულებელი და ამავდროულად ახლა იმყოფება აქ დედამიწაზე სხეულში, რომ დაეხმაროს პლანეტას ვიბრაციულ გადასვლაში, გლობალურ გადასვლაში, როცა პლანეტა გადადის ახალ სიხშირეზე, ახალ ვიბრაციებზე და ჩვენ აქ მასიური ცნობიერი ვეხმარებით. ვიღაცა ეხმარება, ვიღაცა არ ეხმარება, დამოკიდებულია ფიქრებზე, რანაირი ფიქრები იმყოფება ადამიანში. თუ ადამიანი იმყოფება დაბალ ვიბრაციებზე, ის კვებავს იმ დონეს და აძლიერებს ნგრევას. თუ ცნობიერი უკვე გადადის შემოქმედის დონეზე, მაშინ ეს უკვე პლანეტის დახმარებისკენ მიდის და პლანეტა ინკურნება ისევე როგორც ჩვენ, იმიტომ რომ ერთი მთლიანი ვართ. კურნავთ ჩვენი ცნობიერით, სადაც ჩვენი ფიქრებია, იქ არის ჩვენი რეალობა. ამიტომ ჩვენ ვიღწვით იქითკენ, რომ სრულად ვაკონტროლოთ ჩვენი რეალობა და შევწყვიტოთ დაბალ ვიბრაციებზე ჩასვლა. როცა მერკაბა აქტიურია, სხეული წყვეტს დაბერებას, სხეული წყვეტს ავადმყოფობას, სხეული ვიბრირებს სიყვარულის სიხშირეზე, ერთობაში, ყველაფერთან. გინახავთ ალბათ ინტერნეტში ფრინავით მსგავსი ფორმა აქვს მერკაბას და ტეტრაიდერის ზედა კაცის და ქვედა ქალის, როცა ტრიალს იწყებს საპირისპირო მიმართულებებით, ანუ ზედა ტრიალებს მარჯვენივ და ქვედა ტრიალებს მარცხნივ, ესე სწრაფად ტრიალს რო იწყებენ ერთდროულად, ეს გამოიყურება როგორც ბრტყელი თებში და როცა ადამიანი აკონტროლებს თავის მერკაბას, მას შეუძლია გადაადგილება. მერე უკვე მასზე აღარ მოქმედებს დრო და აღარ მოქმედეს პროცესები ამ განზომილების, სადაც ჩვენ ყველა ვიმყოფებით. თუმცა ეს ჩვენ უნდა განვავითაროთ და განვავითაროთ ჯერ კიდევ. გაცნობიერებულად ჩვენ შევეცდებით შემდეგ შეხვედრებში ვისწავლოთ მერკაბას ჩაშვება. მართოთ სინათლის სხეული, შევინარჩუნოთ სიყვარულის სიხშირე. მერკაბა ითიშება, როცა სიხშირე დაბლდება. ამას აკეთებს ტვინის უჯრედები. ვინც დაიმორჩილა ტვინი, მან შეიცნო სამყარო. ვინც შეიცნო თავი, მან შეიცნო სამყარო, იმიტომ რომ ყველა ერთი სტრუქტურიდან ვართ შექმნილები. ყველგან იპოვით მსგავსებას, როცა ამ გზაზე იწყებთ სიარულს. სამყარო კი არა, სამყაროები იშლება. და ეს ყველაფერი ძალიან ლამაზია, როცა ადამიანი ჩაძირულია ტრიდე თამაში და ფიქრობს, რომ ეს ერთადერთია, რაც არსებობს, ის ძალიან ცდება. მის ცნობიერს უბრალოდ სძინავს. უბრალოდ ის ჯერ არ არის მზად ასეთი ცოდნისთვის. მას რომ უთხრა ჩვენ შეგვიძლია ვიფრინოთო, როგორც ინაპლანეტიანელებიო, მისთვის მინიმუმ არარეალური იქნება ეს. სინამდვილეში, როცა ადამიანი იწყებს შესწავლას სხეულის, ტვინის, როგორ მართავს ტვინის სხეულს, როგორ მართავენ უჯრედების სხეულს, თუ ღმართ ჩაიძირებით ამ საკითხში, თქვენ მიხვალთ ჭეშმარიტებამდე. ნებისმიერ გასხივოსნებულმა იცის, როგორ არის მოწყობილი მისი სხეული, როგორ არის მოწყობილი სამყარო. მათ გაიარეს ევოლუციური გზა. თუ ავიღებთ იესო ქრისტეს, ის იყო განხორციელებული ღმერთი, ისევე როგორც ყველა ადამიანი პრინციპში. მან გაიღვიძა, ანუ მოხდა მერკაბას აქტივაცია. მან ჩაუშვა თავისი მერკაბა და შეცვალა განზომილება. ამ თემას არ განვავრცობ გარკვეული მიზეზების და გამო.
ვინც ამსად არის სწორად მიიღებს მხოლოდ ვიტყვი რომ იესო ქრისტეს ჰქონდა აქტიური მერკაბა. გავაგრძელოთ. იმის თქმა მინდოდა რომ ჩვენ შეგვიძლია მართოთ ჩვენი ორეულები. გაცნობიერებულად თუ ჩავტვირთავთ ჩვენ ცნობიერს ამა თუ იმ ადგილას შევქმნით ახალ რეალობას, რაც უფრო ხშირად ჩავტვირთავთ იმ რეალობაში. ჩავიტვირთებით ის უფრო და უფრო მეტად გახდება რეალური. როგორც ბავშვებს აქვთ ხოლმე გამოგონილი მეგობრები რომ ჰყავთ და იმ რეალობაში მოსწონთ ყოფნა. სინამდვილეში ისინი იმ რეალობიდან არიან მოსულები ამ რეალობაში და იქ მოსწონთ ყოფნა. ეს არის მთელი უზარმაზარი სამყარო, სადაც მართლა ყველაფერი რეალურია. ისინი მოვიდნენ იმ განზომილებიდან, სადაც ეს ყველაფერი არსებობს. უბრალოდ დაუშვით თქვენს თავებში რომ ეს შესაძლებელია. რაც უფრო მეც დაუშვებთ, მით უფრო აფართოებთ თქვენი ცნობიერების საზღვრებს. მერთვის ის არ არის არაფერი შეუძლებელი, მან შექმნა აბსოლუტურად ყველაფერი. წარმოიდგინეთ, ადამიანმა შექმნა თვითმფრინავი რაკეტა და ღმერთთვის ის რატომ უნდა იყოს შეუძლებელი ვთქვათ ის რომ იფრინოს ბეჰემოტმა. ნებისმიერი სურათი, რაც მოგდით თავში, ის შეიძლება იყოს ვინმე სამყარო. გახსოვთ ალბათ წინა შეხვედრებზე ვისაუბრე როგორ შეიძლება ავიკიდოთ სხვისი ფიქრები. შეგვიძლია შევქმნათ ჩვენი სამყარო. აი როგორც ლეოს ფილმში როა დიკაბრიოსი სიზმარში რომ ქმნიან სამყაროებს, ანუ ნებისმიერი ფილმი ეს სამყაროებია. რეჟისორები ღებულობენ იმ განზომილებას და ტრანსრილებენ მას, ანუ ამიწებენ იმას. ვიღაცა იღებს საშინელებათა ფილმს, ვიღაცა ღმერთებზე. ეს სხვადასხვა დონეებია განზომილებების, რომლებიც არსებობს. ისინი ძალიან ბევრია, ეს განზომილებები. მინიმუმ 33 ქრისტეს ცნობიერებით. ჩვენ აქ როგორც გალიაში ისე ვართ. ჩვენი ცნობიერი ჩაგედილია ამ სხეულში და ჩვენს თავს ვაიგივებთ სხეულთან, ვარქმევთ სახელს. განათლება. მე ასეთი ვარ, ისეთი ვარ. სინამდვილეში ჩვენ საერთოდ სხვანი ვართ. შეიძლება მოვედით სხვა განზომილებიდან და თქვენი სხეული გამოიყურება აბსოლუტურად სხვანაირად. ესეც თამაშია. ჩვენ თვითონ გვინდოდა ეს და უნდა გავიხსენოთ, გამოვიციოთ, გავიგოთ ჩვენი ნამდვილი წარმომავლობა. ეს ყველაფერი არის უჯრედულ მეხსიერებაში. ჩვენი უჯრედები ინახავენ ყველა ინფორმაციას სამყაროს დაბადებიდან ამ დღემდე. იქ არ არის დრო. აქ გვაქვს ხაზობრივი აღქმა. სულ წინ უნდა ვიაროთ, რომ ვიგრძნოთ, რომ ცხოვრობთ. განვითარდეთ, გავიზარდოთ, გავფართოვდეთ. სხვა განზომილებაში მათ ყველაფერი ფიქსირებული აქვთ. ისინი ხედავენ მთლიან წრეს, მოვლენების. ისინი ხედავენ თავსაც და ბოლოსაც, შუასაც. მათ შეუძლიათ ნებისმიერ წერტილში მოვიდნენ, როცა უნდათ და ეს ყველაფერი რეალურია. მაგალითად, ჯო დისპენსა აქვს აღწერილი მის ერთ-ერთ წიგნში, როცა შეიკრიბა ადამიანთა ჯგუფი და მათ დაიწყეს წარსულის რომელიღაც სიტუაციაზე ლოცვა. ომზე იყო თუ სწორად მახსოვს და იმ სიტუაციაში მონაწილე ადამიანებმა ამ რეალობაში დაიწყეს განკურნება და სასწაულები მოხდა, იმიტომ რომ იქ იმ განზომილებაში არ არის დრო. ეს იგივეა, რასაც მე ვუკეთებ ახლა ჩემს ცხოვრებას, წმინდა წარსულის ყველა სიტუაციას და ეს წმენდა აისახება ჩემზე, აქ და ახლა. ეს ყველაფერი შესაძლებელია ენერგეტიკულად. პირადი გამოცდილება. ანუ ყველაფერი ერთდროულადა. ჩვენ უბრალოდ ცნობიერს ვათავსებთ იმ წელწილში, ვატრიალებთ, ყვებავთ სიყვარულის ენერგიით. წარმოიდგენთ რამდენად მრავალმხრივია ჩვენი სამყარო, საოცარი. თქვენ შეგიძლიათ მოათავსოთ თქვენი თავი წარსულში. როგორც ვამბობ, გაასუფთავეთ თქვენი თავი თქო. ანუ თქვენი თავი წარსულში ამ თუ იმ სიტუაციაში. მადლობა გადაუხადეთ
აპატიეთ და გაუშვით. და თქვენ ამით იმ წამსვე იმოქმედებთ წერტილზე აქ და ახლა. უბრალოდ სცადეთ, შეამოწმეთ. როცა თქვენს წარსულს სრულიად გაათავისუფლებთ, ნახავთ, როგორი სისწრაფით შეიძლება თქვენი ცხოვრება. როგორც სულ ვამბობ ამ შეხვედრებზე. თქვენ ვერ შეძლებთ გადახვიდეთ ახალში ძველი ტვირთით. არაფერი არ შეიცვლება, შეიცვლება მხოლოდ მაშინ, როცა მოაწესრიგებთ წარსულში ყველაფერს. არაფერზე და არავისზე არ უნდა იყო მიჯაჭვული. ეს დამახინჯებული შეხედულებაა დედაზე, ბავშვებზე მიჯაჭვულობა, ზუსტად იმიტომ, რომ არ გავეღვიძოთ და წინ არ წავიდეთ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ უნდა გიყვარდეს ოჯახის წევრები, არა, პირიქით, უფრო მაშინ გიყვარს, როცა არ ხარ მიჯაჭვული და თავისუფლად უშვებ. დედა და ბავშვი იმიტომ ახსენ, რომ ყველაზე მეტად ეს ორი არსება გვიჯაჭვებს და ჩადებულიც ასე გვაქვს გონებაში, რომ ყველაზე მთავარი ესენია, არა და ყველაზე მთავარი ჩვენი სულია. ახლა ძალიან ბრძენი ბავშვები იბადებიან, მათ უკვე იციან თითქოს ყველაფერი რატომ არიან აქ მოსულები და მათ ისიც იციან, რომ არ უნდა ვიყოთ მიჯაჭვულები. ისინი უკვე სხვა ვიბრაციებზე იმყოფებიან. ახლა არის დიდებული დრო. ამიტომ ყველა წმინდანი ჩამოდის ახლა დედამიწაზე. ანუ ადრე ვინც იყვნენ, თუნდაც რელიგიურ დონეზე წმინდანები და გამოღვიძებული ადამიანებიც ახლა ამ რეალობაში ჩამოდიან დედამიწაზე, რომ დაეხმარონ დედამიწას ახალ ვიბრაციებში გადასასვლელად და ახალი ცივილიზაციის შესაქმნელად. ახლა გაიღვიძებთ ყველა, ვინც სამათხიში იმყოფება. ანუ სამათხი არის სრული გასვლა სხეულიდან. ოღონდ სხეულთან კავშირი გაქვთ უხილავი ძაფებით, ანუ სხეული აქ არის, სული არის გასული. ბევრია ასეთი, ძირითადად მთებში არიან წასულები და ახლა ყველა ჩამოვა თავის სხეულში, კაცობრიობის დასახმარებლად, სადაც არიან, იქაც გარკვეულ პროცესებს აკეთებენ. ყველას თავისი სულის გზა აქვს, ყველა სულს აქვს თავისი განვითარების დონე, რაც მან უნდა გაიაროს. ისინი ვერ გავლენ ზევით, სანამ არ გაივლიან თავიანთ გაკვეთილს. ამიტომ არ არის საჭირო განკითხვა, ის ასეთია, ეს ასე იქცევა, ის სად არის, ყველას თავისი გზა აქვს, ყველა თავის ადგილზეა, ყველა საჭიროა. ზოგს სჭირდება ითამაშოს ამ ილუზიაში, მოიპოვოს გარკვეული თვისება, გარკვეული ენერგია. ჩვენ მხოლოდ ნათობი არსებები ვართ. ანგელოზები გვხედავენ ჩვენი გამოსხივებისამებრ. ისინი არ უყურებენ თქვენს ფიზიკურ სხეულს, როგორ გამოიყურებით. ჩვენ სხეულს მათთვის არ აქვს მნიშვნელობა, ისინი გვხედავენ ჩვენი ნათებით. განათება, გამონათება, უჯრედის მეხსიერების, ყველას თავისი ნათება აქვს, ყველას თავისი ფერი აქვს აურაში. იცით ალბათ ხომ, აურა ეს არის ფერადი სპექტრი, ამა თუ იმ ემოციის და როცა ჩვენი ნათება მაღალ ვიბრაციულია, ჩვენ გვხედავენ. ზოგი ადამიანი საერთოდ არ ჩანს, როცა უჯრედები სულ ნეგატიურ ემოციებით იკვებებიან, იქ სინათლე ცოტაა. თუმცა მათ ასეთი გზა აქვთ, მათი სულის დანიშნულება ასეთია. ყველაფერი ისე არის, როგორც უნდა იყოს. ვისი გაღვიძების დროც არის, ის გაიღვიძებს. ვისთვისაც ჯერ ადრეა, მას არ შეხვდება ეს ვიდეო. თუ შეხვდება, ვერაფერს გაიგებს. ჩემი ვიდეოები და პოსტები დამოხტული მაქვს, ისე რომ შეხვდეს მხოლოდ იმას, ვისაც სჭირდება. მადლობა თითეულს, ვინც მისმენს. გავაგრძელებთ აუცილებლად შემდეგ შეხვედრას. თქვენ ყველანი ძველი სულები ხართ, ვინც ახლა აქ ამ წუთას აქ მისმენთ. მიყვარხართ.